22 წლის ასაკში გავიცანით მე და ჩემმა მეუღლემ ერთმანეთი ქალაქ ობულეთში ზღვის პირას. ყოველ ზაფხულს მისი ჩამოსვლა იყო ჩემთვის რიტუალი, რომ ვიცოდი რომ ამ დროს უნდა ჩამოსულიყო და ეს ყველაფერი რაღაცნაირად მავსებდა. ნელა-ნელა მივხვდი რომ მიყვარდა. სიმართლე გითხრათ, როგორც ასე ერთმანეთი პირველივე შეხვედრისთანავე შეგვიყვარდა, ამას ვერ ვიტყვი, რადგან პირველი 2 წელი ვიყავით მეგობრები. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვთვლიდი. მოგეცნებათ ის პერიოდი იყო მაშინ რომ 78 ლარ ხელფასზე ვმუშაობდით ოჯინების თეატრში. მაშინ არ იყო ხელფასები ისეთი ფართო განაკვეთები არ იყო და რა უნდა გამეკეთებინა ამ 78 ლარით. იმას ვფიქრობდი, აი საჩუქარი უნდა მეჩუქებინა, უნდა ჩამოსულიყავით თბილისში, უნდა მენახა, სადღაც კაფეში დამჯდარიყავით. ამ ყველაფერზე ფიქრში მიმიყვანა ამ ფიქრმა იმაზრამდე, რომ მოდიეთ ნახაც ვაჩუქებ რაღაც თემატურს ჩვენი გაცნობის მეთქი. ჩვენი თეატრის ხატვარი გიორგი გოგიტიძე ძალიან დამიდგა გვერდით. ზუსტად 2 საათში დავხატეთ ეს ნახატი, მაგრამ აქ აღწერილი არის ჩვენი შეხვედრის დღეც, რიცხვიც, თვეც და წელიც. და საერთო ფონი ის არის, რომ ორნი ვზივართ, გავცქერით ჰორიზონტს, ორი შეყვარებული წყვილი. როცა ველოდებოდი პირველ შვილს, მაშინ მოვინათლე მართლმადიდებლურად, რადგან მე არ ვარ ქართული წარმოშობით. მე ვარ ეროვნებით თბილისში დაბადებული და გაზრდის სომეხი. თუმცა ბავშვობიდანვე აი ქართული მენტალიტეტით ვიზრდებოდით, დავდიოდი ქართულ ბაღში. შემდგომ რუსული სკოლა დავამთავრე, მაგრამ ქართულ ცეკვაზე დავდიოდით. მეგობრებიც ყავდა თითქმის ყველა ქართველი. ქართულ წრეში ვტრიალებდით, ასე ვთქვათ. მანამდე ვიყავით ძიებაში. ჭეშმარიტების ძიებაში და ეს აღმოვაჩინე მართლმადიდებლურ სარწმუნოებაში. შემდგომ როცა მივედი ეკლესიაში, ჩემი მეგობრები იყვნენ აღსარებლები და მაზიარებლები და ძალიან დამაინტერესა თუ როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი და დავყვებოდი ეკლესიაში, ძალიან მომწონდა მართლმადიდებლური წირვა, აი ეს აღსარების პროცესი, ზიარება და მე დავიწყე ამ ყველაფრის ძიება, ასე ვთქვათ. იმ პერიოდში მუშაობდი, უფრო აქტიურად მუშაობდი და მქონდა თავისუფალ დროს წიგნის წაკითხვის საშუალება, ასე ვთქვათ და დავიწყე ქრისტიანული ლიტერატურის შეცნობა. და შეიძლება ბევრი არა, მაგრამ საკმაოდ წავიკითხე და ამ სრულიად რაც უფრო მეტი იცი, ხვდები რომ ბევრი რამ არ იცი, იმიტომ რომ და აი როგორც ადამიანს წყალის წყურია, ესე ვიყავი მოწყურებული ამ ყველაფერს და ის შეკითხვები, რომელიც მე მიჩნდებოდა შინაგანად, თითქოს გეგონება ამ წიგნებში პოულობდი ამ ყველაფრის პასუხს ხვებულობდი. ხო და დადგა ის დრო და მე გადავწყვიტე რომ მართლმადიდებლურად მოვნათლულიყავი. მოვინათლე ქაშვეთის ეკლესიაში, წმინდა გიორგის სახელობის ქაშვეთის ეკლესიაში, მე-9 თვეში ვიყავი ორსულად. მე კიდევ უფრო აქტიურად ვკითხულობდი ქრისტიანულ ლიტერატურას, ძალიან მომეწონა მამა პაისის წიგნი ოჯახური ცხოვრება, ბედნიერება, ძალიან ამომწურავად იყო გადმოცემული ის საკითხები, რაც ეხებოდა ქრისტიანულ ოჯახს და სწორ რელიგიურ ცხოვრებას, რომელსაც უნდა ეწეოდეს ქრისტიანული ოჯახი. როცა მოვინათლე, რა თქმა უნდა, შემდგომ ბედნიერი ოჯახის საწინდარი, ქრისტიანული ოჯახის საწინდარი უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ჯვრისწერა. და უკვე ამაზე დავიწყეთ ზრუნვა, რომ მონათლულიყო მეუღლე, რადგან ჩემი მეუღლე არის აჭარიდან და არ იყო ისიც მონათლული. ჩემი წინაპრები იყვნენ მუსულმანები, აჭარაზე ის 300 წლიანი ბატონობა ძალიან ცუდად აღიბეჭდა ზოგადად აჭარის მოსახლეობაზე. შემდეგ ახალგაზრდული ფიქრით, გონებით არც მყავდა გვერდით, არც მედგა ესეთი ადამიანი, რომ აი მომესმინა მისთვის მიმებაძა რაღაც მაგალითი ამეღო, სასულიერო ცოდნა მიმეღო და ამ ყველაფერში მე უკვე დამეხმარა, რა თქმა უნდა, ირინა. პატარა ბავშვით ვუყვებოდი, აი რასაც ვკითხულობდი მე, ვუყვებოდი ჩემს მეუღლეს. მოკლე შინაარსით, რა თქმა უნდა და
და ნუ აი პატარა ბავშვს ვასწავლიან ხო ეს დაანბანს ეს აი ვერ ვიქნებით ბედნიერები თუ ვთქვათ ჯვარს ვერ დავიწერთ იმიტომ რომ ღვთისგან კურთხეული არ იქნება ჩვენი ქორწინება და ნუ ასე შემდეგ ამ ყველაფერმა დამაფიქრა და რატო არ მოვინათლი აქამდე ის კითხვაც გამიჩნდა მაგრამ შემდეგ უკვე გადავწყვიტე რომ უნდა მოვინათლო ჯვარიც უნდა დავიწეროთ ბავშვებს უნდა მოინათლონ და უნდა დავადგე იმ გზას, რაც არის ჭეშმარიტი მართლმადიდებლური. და შემდგომ 5 წლის მერე ჩემ მეუღლეც მოინათლა მართლმადიდებლურად და ძალიან მალევე დავიწერე ჯვარი. და ძალიან კარგად მახსოვს, აი ეს ჯვრისწერის მერე იქადაგა მამაო, აი ეს ორი წინადადება იცით რომ თუ გინდა იცხოვრო ბედნიერად და იცხოვრო ბედნიერად უნდა იყო მორჩილებაში უფლისნებასთან და აი ეს ორი წინადადება ისე ჩამჩა გონებაში ყოველთვის რაღაცა ხო ეს ადამიანი ყოველთვის რაღაცა ბრძოლებშია მით უმეტეს როცა ქრისტიანულ გზაზე დგახარ აი ეს ორი წინადადება ამომიტივტივდება როცა უკვე მოვინათლეთ როცა უკვე ასეთ მაზიარებლები გავხდით რო უსმენდი წირვას, ქადაგებას ჩვენი მოძღვრის იქ ის იმდენ ინფორმაციას ვიღებდი უკვე წმინდანებზე, ბერებზე, დედებზე, რომლებიც გარიყულად ცხოვრობდნენ უდაბნოში, არ ვიცი, ყველანაირი კომუნიკაციის გარეშე და მარტო უფალს რო იყვნენ მინდობილები, აი ამ ყველაფერმა ისტორიებმა, ამ ყველაფერმა მონასმენმა და ამ წირვაზე და ლოცვებზე მიღებულმა ამ დიდმა სითფომ და ენერგიამ უფრო მეტად მიმახვედრა რომ ეს არის ნამდვილი ეს არის ჭეშმარიტი რასაც უნდა ემსახურებოდეს არა მარტო ქართველი არამედ ზოგადად ყველა ადამიანი. იცით რა არის ყველაზე დიდი ბრძოლა არის საკუთარ თავთან. ამ ბრძოლაში თუ გაიმარჯვებ, ანუ ყველაფერს გადალახავ ცხოვრებაში, იმიტომ რომ როცა ადამიანი აღმოაჩენს თავის ნაკლოვანებებს, აი რაც რომელიც აწუხებს, რომელიც არის ამოსაძირკვებელი და ამაზე დაიწყებს მუშაობას, თავის საკუთარ თავთან მუშაობას. აი ეს არის ყველაზე დიდი გამარჯვება და ეკლესიამ ამაში ძალიან ეხმარება და რა თქმა უნდა, კარგი მოძღვარი აუცილებლად. მყავს 9 შვილი და აქედან 7 უწმინდესის ნათლები არიან. კარგად მახსოვს ის პერიოდი, როცა უწმინდესმა გამოაცხადა, თუ მესამე და შემდგომი შვილი იქნებოდა მის მიერ მონათლული და მაშინ ყავდა 2 შვილი და ეს ჩემთვის იმხელა მოტივაცია იყო, რომ უწმინდესი ყოლოდა ოჯახის ნათლიად. აი ღმერთს ვევედრებოდი რომ უფალო მათ შუქე მეთქი მესამე შვილი რათა ამ მადლის თანაზიარნი გვინდოდა რომ ყოფილიყავით და უფლის წყალობით დღეს უკვე 7 ნათლული ყავს. ჩვენ ვართ ლიდერები პატრიარქის ნათლულებში საქართველოში და ამითი გვეამაყება, იმიტომ რომ ისეთი მადლი ტრიალებს ოჯახშიც, აი ჩვენ ყოველ სავალ გზაზეც ისეთი მადლი დაგყვება თან და ეს მადლი ბევრი ბოროტისგან გვიხსნის, ბევრი ცუდი რაღაცისგან გვიხსნის, ეს იგზნობა ყოველ ჩვენ ნაბიჯზე, ყოველ ჩვენ ამოსუნთქვა ჩასუნთქვაზე, არ ვიცი, აი სიტყვების არ მყოფნის როგორ ავწერო ეს ყველაფერი. ეს არის უდიდესი ღვაწლი, ერთ-ერთი იმ ღვაწლთაგანი, რაც პატრიარქს ჩვენთვის უბოძებია. მრავალშვილიანობა არის ქვეყნის სიძლიერე. იმიტომ რომ რიცხობრივად როცა ბევრი იქნება ქვეყანაში, ხო, ქართველი. ჯერ რიცხობრივად, მერე სწორი მიმართულება, როცა ბავშვი გაიზრდება სწორი მიმართულებით, მე სწორი მიმართულებას გულისხმობ ქრისტიანულ ცხოვრებას. ანუ ბავშვს ექნება განსხვავება კეთილისა და ბოროტისა. სასტურები არის უამრავი და არის ყველგან და ყველაფერში. გინ ტელევიზიით, გინ ინტერნეტით ვერ იზავ და ვერ გააკეთებ ისე რომ ამ ყველაფერს მოწყვიტო ბავშვი, ეს გამოდის რაღაც ძალიან ბნელი მხარე. ანუ ამ ყველაფერში უნდა იღებდეს მონაწილეობას, მაგრამ უნდა შეეცადო რომ შენ ის დაანახო ისე, რომ სწორი მიმართულებიდან არ გადავიდეს.
და მიდრეკილი არ გახდეს იმ არასწორი საქციელებისკენ და არასწორი ცხოვრების წესისკენ. როგორც ყველა ბავშვი, ცელქებიც არიან, მაგრამ აი იცით რა არის? თავარია ამ ყველაფრის სწორად ორგანიზება, იცით რა. ამ ენერგიის სწორი ამ ენერგიასაც, ამ ბავშვების ენერგიასაც უნდა მისცეს სწორი მიმართულება. ჩემი პროფესია პრინციპში არ განსხვავდება ჩემი ოჯახური საქმიანობისგან. იქაც ბავშვები, აქაც ბავშვები. მოდიან თოჯინების თეატრში, რა თქმა უნდა, პატარები, ანთებული თვალებით, იქ თუ რაღაც ისეთი ხდება, ცუდი ვიღაც ბოროტი პერსონაჟი არის, ისეთ სახეებს ღებულობენ, რომ აი ერთი სიამოვნება ამ ყველაფრის ნახვა, ეს განცდები, ეს ჩართულობა და ძალიან მეხმარება, რა თქმა უნდა, ოჯახიც მეხმარება და ეს ოჯახური ჩემი მდგომარეობა ამდენი შვილით ჩემ პროფესიაში რომ ვიყო მეტად რეალიზებული და პროფესიაც მეხმარება რომ ოჯახში ვიყო მეტად. სამების ახალგაზრდულ ცენტრში კვირაში ერთხელ ატარებენ სამშობლოს სოდნების გაკვეთილებს და სიამოვნებით და დიდი სიამოვნებით ვესწრებით ამ გაკვეთილებს, რომ ძალიან დიდ სულიერ განათლებას და განვითარებას ღებულობენ ბავშვები. სპორტიული აქტივობები, წიგნის კითხვა და ასე შემდეგ. აი, კარგი იქნება ვთქვათ, რაღაცა კონკრეტული დახმარებები ქონდეთ მრავალშვილიან ოჯახებს, რათა მეტად შევძლოთ განვავითაროთ ჩვენი შვილები განათლების სფეროში, სპორტულ აქტივობებში და ასე შემდეგ. არ არის ესე დაიბადა და თავისით გაიზარდა. მოყვება ამას დიდი შრომა, დიდი ჯაფა, გიწევს 8 თუ 9 ადამიანთან განსხვავებულ პიროვნებებთან ურთიერთობა. ჩვენი 9 შვილი არის 9 სხვადასხვა პიროვნება, 9 სხვადასხვა მოთხოვნილებით, 9 სხვადასხვა სურვილით, სხვადასხვა ფანტაზიით, სხვადასხვა ოცნებით. ანუ ეს ყველაფერი ბავშვებთან ერთად შენს გზდის და შენს როგორც ფოლადი იწრთობა, ხო? ჯერ ცეცხლში, მერე წყალში. აი ეს პროცესი, ამ პროცესს დღეს ჩვენ გავდივართ ამ პროცესს, მე და ჩემი მეუღლე. ბავშვებთან ერთად ჩვენც ვიზრდებით. უყვირს საზოგადოებას დღეს მრავალშვილიანობა. უყვირს და ცოტა ისეთ იმასთან არის, აი სოციალურ სიღარიბესთან არის ასოცირებული მრავალშვილიანი ოჯახი, რომ რატომღაც მრავალშვილიანი ოჯახი აუცილებლად უნდა იყოს ღარიბი. თხოვნა იქნება ეს, რომ არ იფიქრონ, რომ მრავალშვილიანობა ეს არის რაღაც ცუდი, ეს არის ზედმეტი ტვირთი ცხოვრებაში, ეს არის გამოუვალი მდგომარეობა. თუ ამ ყველაფერს მიუდგები იმ კუთხით, რომ შენ უფალმა ჩართვალა საჭიროდ, რომ ყავდეს ამდენი შვილი და ეს მადლი შენამდე უფლისგან მოდის, ამ მადლის მიღებაც რომ ისწავლოს ყველამ. ასე რომ, გავხდით ჯერ არ შობილს, გავხდით უკვე გარდაცვლილად. უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმა აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით 2003 წლიდან თბილისში, ფერისცვალების სახელობის დედათა მონასტერში ჰოსპისი ფუნქციონირებს, სადაც მეოთხე კლინიკური ჯგუფის მძიმედ დაავადებული პაციენტები იმყოფებიან. იქ მოღვაწე დედები წლებია, რაც ფიზიკურად დაუძლურებული ადამიანების სულიერი და ფიზიკური ტკივილების შესამსუბუქებლად შრომობენ. იმიტომაც დაარსეს ეს ჰოსპისი, რომ ადამიანს რაღაც მიეხმარონ გადასვლაში, იმ ქვეყნად გადასვლაში. ანუ ეს არ არის მარტო ფიზიკური დახმარება, ის რომ ტკივილი შეუმსუბუქო, რა თქმა უნდა, ეგეც არის, ის რომ მოუარო ადამიანს და აი სუფთად იყოს, იმიტომ რომ თავის თავს ის ადამიანი ვეღარ უბლის, ეგეც არის, მაგრამ თავარი მაინც აგდებს ის, რომ ილოცო ამ ადამიანთან ერთად. ჩვენი მოწყალების დები დადიან ოჯახებში, უფრო მეტად გაჭირვებულ ოჯახებში. და უვლიან იქ ავადყოფებს. აი თუ ის ავადყოფი უკვე ძალიან მძიმეა და იმ სახლში მისი მოვლა შეუძლებელია, იმიტომ რომ ეგენი მარტო 2 საათით მიდიან იქ. მაშინ მოყვავს აქ, აი თუ 24 საათიანი მოვლა ჭირდება.
ფიზიკური ტკივილის სახით მოვლენილი განსაცდელის დათმენა, რომელიც ზოგჯერ ადამიანის ძალებს აღემატება, მის სასოწარკვეთილებამდე მიდის. სად არის ამ დროს ნუგეში, ღმერთში, ადამიანში თუ მედიცინაში? ჩვენ ყველამ უნდა ვიპოვოთ ღმერთი, სხვა ნუგეში და სხვა ბედნიერება არ არსებობს. და უბრალოდ ეს ბოლო განსაცდელი ადამიანებს კიდევ უფრო ეხმარება, რომ რაღაცა გაიგონ ამ ქვეყანაზე. და თუ ადრე არ იცოდნენ ლოცვა, ეხლა უფრო სწავლობენ, ეხლა უფრო ესმით, საერთოდ გაჭირვებაში ადამიანს ღმერთი ჭირდება უფრო. და შესაბამისად პოულობს. ევთანაზია სიტყვით რომ ვთარგმნოთ, მშვიდ, ბედნიერ და უმტკივნეულოს სიკვდილს ნიშნავს. როგორ გვესმის ჯანმრთელ ადამიანებს ბედნიერი სიკვდილი და როგორ წარმოუდგენიათ ეს უკანასკნელი მათ, ვინც უკვე სიკვდილის სარეცელზე იმყოფებიან. ყავს თვითონ ესეთი ახლობელი ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეა, რომელმაც თქვა რომ მე დაწერილი მაქვს მსგავსი წერილი, ჩვენ რაღაც სამეგობროში დავწერეთ, რომ როგორც კი გავხდები ტაქტური, ანუ აღარ მექნება, ანუ სუნთქი აპარატზე თუ კი უნდა ვიყო მიერთებული, მაშინ რომ ჩვენ ერთმანეთი უნდა გამოვხდოთ. ნუ ამან შემზარა მართალი რო გითხრათ ამ ფაქტმა, იმიტომ რომ ჩემთვის რაღაცა ესე მშვიდად ამაზე ლაპარაკი რო შეგიძლია ადამიანმა რაღაც მომენტში თავი მოიკლა და საკუთარი სიცოცხლე, რომელიც არის ძალიან დროებითი და მართლა წუთისოფელი და რომელიც არის წყალობა და საჩუქარი უფლისაგან ის მოისწრაფოს. თუმცა მესმის რომ შესაძლებელია დიდი ტკივილების დროს, დიდი თქოთ რაღაცა დაავადების რაღაც ტერმინალურ სტადიაში ადამიანს კონდეს მსგავსი აზრი, რომ აი ნეტა მოუკვდებოდე ან ხმამაღლა თქვას ან რაღაცა მაგდაგვარი, მაგრამ აი ამის პირდაპირი მნიშვნელობით გაგება სრულიად შეუძლებელია და სრულიად გაუგებარია განსაკუთრებით გინდა ახლობლებისგან და გინდა მეტპერსონალის მხრიდან. ურწმუნოებამ გამოიწვია ღირებულებების რღვევა. აი ის ღირებულებები, რაზეც იდგა ადამიანობა ამდენი საუკუნის განმავლობაში, აბსოლუტურად დაირღვა უკვე. და ერთ-ერთი საოცარი შედეგი ამ ყველაფრის არის ევთანაზია. სადაც ადამიანს ყოფნის თავხედობა, რომ თვითონ მოისწრაფოს სიცოცხლე. თვითონ გადაწყვიტოს, იცხოვროს თუ არ იცხოვროს. რატო დაასკვნა რომ შეუძლია, არ ვიცი, იმიტომ რომ თვითონ არ გაჩენილა თავის ნებით, ღმერთმა მისცა ეს სიცოცხლე და შესაბამისად მას არ აქვს უფლება თვითონ წაიღოს ეს თავის სიცოცხლე, მაგრამ ამას ვეღარ გააგებინებ ადამიანს, რომელსაც ღმერთის არ წამს. ადამიანებს ყოველთვის ტკიოდათ, ყოველთვის ეშინოდა სიკვდილი და ეს ყოველთვის ძნელი იყო, მაგრამ ეხლა უკვე მოვიდა ეს საცდური, რომ მათ შეუძლიათ თქვან, რომ აი მინდა მალე გარდავიცვალო და აღარ მეტკინოს. ადრე მე მგონი ადამიანს ეგ თავში არ მოუვიდოდა. ურწმუნო იყო თუ მორწმუნე მიუხედავად ამისა. და ეხლა უკვე გაჩნდა ეს რაღაცა შხამი. და როდესაც ადამიანს უჭირს და არ არის მორწმუნე, მან თავისუფლად შეიძლება თქვას, რომ მირჩევნია წავიდე უმტკივნეულოდ და ნათესავებსაც შეიძლება არ მოეჩვენოთ ეს უცნაურად, იმიტომ რომ ისინიც განიცდიან ამ ადამიანის ტკივილს, რომ უყურებენ. ევთანაზია ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საკამათო თემა სამედიცინო, პოლიტიკური თუ ეთიკური კუთხით. რაც შეეხება ეკლესიის პოზიციას, იგი ცალსახად უარყოფს ევთანაზიის დაშვებას. ეს არის ურთულესი საკითხი დღევანდელ დღეს და მთელი მსოფლიოსთვის, იმიტომ რომ არც ერთ ქვეყანაში არ არის ეს ლეგალიზებული, თუ არ შევფლით 2-3 ქვეყანას. ყველგან პოლემიკის საგანია, ყველგან ამის გამო მიდის დავა, არიან მომხრეები, მაგრამ არის დიდი ნაწილი საზოგადოების მოწინააღმდეგე. ჰოლანდიაში ან შვეიცარიაში ან ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაში, სადაც მიიღეს კანონი ევთანაზიისა, იქ ფიქრობენ, რომ ადამიანს აქვს უფლება, რომ ღირსეულად იცხოვროს და ღირსეულად დაამთავროს თავის სიცოცხლე. არ უნდა რომ იწანჯოს ტკივილებით, არ უნდა რომ იყოს ლოგიზე მიჯაჭული, უნდა რომ სანამდე შეუძლია ღირსეულად იცხოვროს, ხოლო შემდგომ გაუკეთონ ევთანაზია და გაიყვანონ ამ ქვეყნიდან ასეთი მისი ანდერძის თანახმად. ჩვენ კულტურაში ეს ისედაც არასოდეს არ იყო ალბათ. ვერავის ვერ წარმოედგინა ეგეთი რაღაცა. ეს არის აბსოლუტურად ურწმუნო ადამიანის კონცეფცია.
რომელსაც მიაჩნია, რომ სიკვდილის მერე არაფერი აღარ არის. ადამიანი, რომელიც არის უკვდავი არსება, რომელიც მისი ბოლო წუთები არის ყველაზე მნიშვნელოვანი მისი ცხოვრების შეჯამება. ანუ ამ ბოლო წუთებმა შეიძლება მისი მარადიული ბედი შეცვალოს. ანუ ადამიანი მთელი ცხოვრება არ იყო მორწმუნე, შეიძლება მთელი ცხოვრება ავაზაკიც იყოს და ჩვენ ზუსტად ავაზაკის მაგალითი გვაქვს სახარებაში, ხო? როდესაც ჯვარზე გაკრულმა ავაზაკმა დაინახა მის გვერდზე ვინ იყო ჯვარზე გაკრული. გაუჩნდა სინანული და ერთი წინადადება თქვა და ერთი წინადადებით შეცვალა თავისი მარადიული ბედი. ხო? ეხლა რო გვეთქვა რომ ცოდვა ეს ავაზაკი იტანჯება ჯვარზე და მოდი ჯვარზე გაკვრამდე მოვწამლოთ ან რაღაცა გაუკეთოთ რომ იქ საერთოდ ტკივილი არ იგრძნოს ამ ადამიანის ბედი მარადიული ბედი სხვანაირად წავიდოდა. ევთანაზია ხორციელდება ნარკოტიკების მაღალი დოზის ინექციით ან ხელოვნური სუნთქვის აპარატის გამორთვით კვების წყაროსგან. არსებობს პასიური ევთანაზიაც. ასეთ შემთხვევაში ადამიანი უარს ამბობს სამკურნალო პროცედურების ჩატარებაზე. ხელოვნურად სხვადასხვა მედიკამენტების შეყვანით პაციენტი უნდა დაძინებული იქნეს და გადავიყვანოთ შემდგომ ბიოლოგიურ სიკვდილში. ისე რომ ეს ამას ვერ გაიგებს, ვერ იგრძნობს და როიტყვი ძილში გაიპარება. გარდაწმინდა ადამიანური თვალსაზრისისა, ევთანაზიას თუ მხოლოდ მედიკოსთა თვალით შევხედავთ, აქვე გავიხსენოთ, რომ იგი სრულიად ეწინააღმდეგება ჰიპოკრატეს ფიცს, რომლის მიხედვითაც ექიმი ვალდებულია ყველა ღონე იხმაროს პაციენტის გადასარჩენად. ეს ის ფიცია, რომელიც ყველა ექიმა დადო. ვინ იღებს საკუთარ თავზე სასიკვდილო ინექციის გაკეთებას? ინექციის, რომლის საფასურს თავად პაციენტი იხდის. ვინ უნდა ჩაატაროს ევთანაზია? ეს კითხვა რომ დაისმება იმ წუთში ყველა ამბობს ვინ ექიმმა რატომ ექიმმა ექიმის მოვალეობა არ არის რომ ადამიანი მოკლას არ არის მისი მოვალეობა არის იზრუნოს მის სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე სანამ არ დადგება გარდაცვალების წუთი მე ვერც კი წარმომიდგენია ვინ შეიძლება დამავალოს მე რომ ადამიანს გაუკეთე წამალი და მოკალი მე ნამდვილად არ მივიღებ ამაში მონაწილეობას ანუ ის ექიმები ფსიქოლოგიურად არიან უკვე დაამუშავეს ისეთნაირად და მოდის ადამიანი გამოწყობილი შეიძლება გამზადებული სიკვდილისთვის წინა დღეს ბანკეტი და ხელი დაუქნია თავის ახლობლებს მოვიდა და ექიმი გაუკეთებს წამალს და რამდენიმე წუთის მერე ეს ადამიანი ცოცხალი აღარ იქნება და იტყვია რომ ეს იყო მისი ნება აი ბატონო ხელი მოწერილი აქვს და დოკუმენტი და ყველაფერი ეს შედგენილია მე ვთვლი რომ ადამიანებმა არ უნდა მიიღონ ისეთი კანონები რომელიც ღვთის კანონებს ეწინააღმდეგება ის პრინციპი რომ შენ ემსახურო ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას და მის დღეგრძელობას და მისი კეთილდღეობის განხორციელებას ეს არის შენი პრინციპი და არა ის რომ მაგალითად მოუსწრაფო ადამიანის სიცოცხლე თუ ადამიანს ტკივა გაუყუჩე თუ ადამიანი უღირსად გრძნობს თავს მისი სოციალური სისტემა შეცვალე ისე რომ ღირსეულად იგრძნოს თავი მაგრამ სიცოცხლე არ წაართვა არსებობს ტკივილი რომელიც რაღაცა შკალას ცდება და რთული ხდება მისი გაყუჩება მაგრამ თვითონ ადამიანის ფსიქიკა იცავს თავს კომაში ვარდება ადამიანი ამ დროს ანუ რაღაცა ზღურბლის ზემოთ მას თვითონ გამორთავს ამას და აქ კომაში მყოფი ადამიანის გამორთვა როგორც წაღან მოგახსენეთ შესაძლოა ჩვენ არ ვიცით ის მას როდის გაიყვანს ღმერთი ამ ქვეყნიდან სასოწარკვეთილებაში ჩავარდნილი ადამიანის სურვილი, რომ სიცოცხლე მისივე გადაწყვეტილებით დასრულდეს, უდიდესი ცოდვაა. ამ სურვილის გამძაფრება შეიძლება სწორედ იმ გარემოებებმა გამოიწვიოს, რომელშიც ავადმყოფს უწევს ყოფნა. ოდნავ ტკივილის მოშვების შემთხვევაშიც კი და ოდნავ სიმსუბუქის შეგრძნების დროს მათ ეს განცდა აღარ აქვთ. ვერაფრით ვეღარ არ შეუძლიათ რომ ფსიქიკურად ჯანმრთელი ადამიანი თავს საერთოდ ხო ვერ იკნოს. თუ ადამიანს უვლიან კარგად, თუ ადამიანი უყვართ, თუ ადამიანზე ამას ზრუნვას ეს ადამიანი ხედავს და გრძნობს, იგი არ იფიქრებს არც ევთანაზიაზე, არც სიკვდილზე. ის ფიქრობს, რომ ნეტავ კიდევ დიდხანს ვიყო ჩემი ოჯახის წევრებთან ერთად, თუნდაც ლოგინში მწოლიარე.
რატომ გვივლენს უფალი ასეთ განსაცდელს? მიზეზი ჩვენსავე თავში უნდა ვეძებოთ. ამასთანავე აუცილებელია გვწამდეს, რომ უფალი არასოდეს მიგვეტოვებს განსაცდელში. მწუხარი ადამიანისათვის ლოცვა იგივეა, რაც გვალვის დროს ცვარი. ჩვეულებრივი ქრისტიანი ადამიანები, რომლებიც ვერ ცხოვრობენ იმ სიმაღლეზე, როგორც უნდა იცხოვროს ქრისტიანმა, მაგრამ წამთ ქრისტე, ახსოვთ სიკვდილი და ემზადებიან მასთან შესახვედრად, ისინი გრძნობენ თავიანთ ცოდვებს. გრძნობენ, რომ რაღაცას ვერ აკეთებენ. ამიტომ, როდესაც მოდის ტკივილი თუ განსაცდელი, ამ ყველაფერს უყურებენ როგორც წამალს. რომ ამ განსაცდელით ისინი გამოვლენ, მათ რაღაცა ცოდვები ეპატიებათ. მათ ეპატიებათ ის, რომ ხშირად ღალატობენ ღმერთს, ისე ვერ ცხოვრობენ, როგორც უნდა იცხოვრონ. რამდენი რაღაცა ნებსით დაუშავებიათ, რამდენი უნებლიეთ და ამიტომ მადლობით იღებენ ნებისმიერ განსაცდელს და ნებისმიერ ტკივილს. და ეს განსაკუთრებით ეს ბოლო გამოცდა, რასაც ქვია სიკვდილი და ამ სიკვდილის წინ ყველანაირი ეს ტკივილი და ტანჯვა მათთვის უკვე გასაგები ხდება. და რადგანაც გასაგები ხდება, შესაბამისად ასატანიც ხდება. და ამ პერიოდში ის ხალხი ლოცულობს და გრძნობს, რომ ქრისტე მათ არ ტოვებს. რა შედეგი მოჰყვება ევთანაზიის დაკანონებას და სად გადის ზღვარი ჰუმანურობასა და მკვლელობას შორის? შეიძლება დაიწყოს სერიოზული კრიმინალური მოვლენები. ადამიანი ადამიანს მოკლავს და მოხდება მისი გაფორმება როგორც ევთანაზია. ადამიანს ძალადობრივად მოაწერინებენ ხელს რაღაც დოკუმენტზე და მე მოკლავენ და იტყვიან, რომ ეს იყო მისი ნება. ასე რომ ეს ძალიან რთული რაღაცები მოყვება ამას. არ არის ქვეყანა და მარტო ჩვენი ქვეყანა კი არა, ქვეყნიერება არ არის ამისთვის მზად. შეცდომა არ ქვია ამას, ეს არის საშინელება და ეკლესიის პოზიციაც ეგ არის, ეგ უნდა იყოს, იმიტომ სხვანაირი არ შეიძლება იყოს ეკლესიის პოზიცია. მე არ მგონია, რომ საქართველოს შესაკითხი დადგეს და ამას პოზიტიურად მე ვინმე შეხედოს. რაც უფრო უახლოვდება ადამიანის სიცოცხლის დასასრულს, სურვილი სიცოცხლისა, მაშინ კიდევ უფრო მეტი სიმძაფრით იჩენს თავს. ნებისმიერი განსაცდელი ეს იქნება მსუბუქი ფიზიკური ტკივილი, მძიმესენი თუ სხვა რამე უფლისაგან გვეძლევა. ასეთ დროს არსებითად მნიშვნელოვანია გარშემოყოფთა მხრიდან თანადგომა. ერთმანეთის სიმძიმის ტვირთვითა და მადლობით აღსრულებული ქრისტეს რჯული, ეს არის გზა ცხონებისკენ, როგორც განსაცდელში მყოფთათვის, ისევე მათთვის, ვინც ეს უღელი იტვირთა. ნებისმიერი ავადმყოფობა და განსაცდელი მაინც გვამდაბლებს. ხვდებით, რომ ჩვენი თავის პატრონების სულაც არა ვართ და თუ არა ლოცვა და თუ არა ღმერთი, სულაც ვერაფერს ვერ გავაკეთებთ და ეს სასარგებლო ადამიანი ასე უნდა ცხოვრობდეს. უბრალოდ როგორც კი რაღაცა გამოგივა, ისეთი ამპარტავნები ვართ, რომ მაშინ გონია, რომ ეს ჩვენია და ჩვენ დავიმსახურეთ და ჩვენ თვითონ გავაკეთეთ და ამიტომ ეს არ გამოსვლა ავადმყოფობა და ტკივილი ფშველის სიმდაბლეში. და სიმდაბლე მერე ფშველის რო ღმერთი დავინახოთ. რატომ განაგო უფალმა იმგვარად, რომ ამ ქვეყნად არავინაა მწუხარებისა და სიმძიმის გარეშე? იმისათვის, რომ ადამიანმა არ დაივიწყოს, რომ განდევნილია სამოთხიდან, რათა დედამიწაზე იცხოვროს არა როგორც ამასოფლის მკვიდრმა მშობლიურ მიწაზე, არამედ როგორც მოგზაურმა და სტუმარმა უცხო მხარეში. იგი მუდამ უნდა ეძიებდეს ჭეშმარიტ სამშობლოში დაბრუნებას. წმინდა თეოფანე დაყუდებული. მარტს სრულიად მართლმადიდებელ სამყაროში დიდი მარხვა დაიწყო, რომელიც 48 დღიან პერიოდს მოიცავს და 28 აპრილს იესო ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომით დასრულდება. მარხვის დაწყებასთან ერთად ღირსი და ღმერთჩემოსილი მამის ანდრია კრეტელის მიერ შედგენილი სინანულის დიდი კანონის კითხვა დაიწყო. უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის მიერ საპატრიარქო ტახტის მოსახდრე სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტ შიოს, წმინდა სინოდის წევრებსა და სხვა სასულიერო პირების თანამონაწილეობით წმინდა ანდრია კრეტელის სინანულის დიდი კანონის ორშაბათის საკითხავი წაკითხულ იქნა ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძარში. სამშაბათის საკითხავი სიონის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საპატრიარქო ტაძარში.
ოთხშაბათის საკითხავი სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში, ხოლო ხუთშაბათს წმინდა ანდრია კრეტელის სინანულის დიდი კანონის საკითხავი სამთავროს წმინდა ნინოს სახელობის დედათა მონასტრის მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ტაძარში იქნა წაკითხული. ავლაბრიდან ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრისკენ სტუდენტური მსვლელობა მოეწყო, რომელშიც მთელი ქვეყნის მასშტაბით თითქმის ყველა უმაღლესი სასწავლებელი მონაწილეობდა. ახალგაზრდული მოძრაობის წევრები ტაძარში მსახურებაზე დასასწრებად და საქართველოს ეკლესიის მეთაურისაგან ლოცვა კურთხევის მისაღებად მივიდნენ. პატრიარქმა სტუდენტები დალოცა და მომავალ საქმიანობაში მათ წარმატება უსურვა. 12 მარტს ქართული პარლამენტარიზმის 100 წლის იუბილე აღინიშნა. ამ თარიღთან დაკავშირებით ქართული დამფუძნებელი კრების წევრთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი ქვაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში, საპატრიარქო ტახტის მოსახდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ, ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა მიქაელ ფოფხაძემ და სხვა სასულიერო პირებმა გადაიხადეს. მსახურებას საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები და დამფუძნებელი კრების წევრთა შთამომავლები ესწრებოდნენ. საგამოფენო ცენტრმა ექსპო ჯორჯიამ მათემატიკის ფესტივალ ევერესტს უმასპინძლა. ღონისძიებაში წელს 50-მდე საჯარო და კერძო სკოლა ჩაერთო. ფესტივალი მეოთხედ იმართება და ის მათემატიკური იდეების წახალისებას უწყობს ხელს.